რომ ასეთ საკითხებს, როგორც არის ოჯახში ძალადობა, როგორც არის სოციალური პრობლემები, ქალები უფრო მგზნობი არ ხდებიან და უფრო სხვაგვარად ისკებიან. სწორედ ამიტომაც, ის რომ ეს კანონი სრულყოფილად ვერ მოქმედებს, ეს არის მიზეზი, რომ არ მოხდა შემდგომი აი ლობირების პროცესების სწორად განხორციელება, არც იქნა სოციალური მუშაკის ინსტიტუტი, რომელსაც ძალიან დიდი ფუნქცია აქვს კანონიდან გამომდინარე. ანუ შემდგომი საჭიროება სახელმწიფომ ვერ დაინახა. ის, რომ კანონი მიიღო და პრობლემა აღიარა, საკმარისი არ არის. აი დანარჩენი ქმედებები რაც უნდა განახორციელოს და რაც უნდა განხორციელდეს სახელმწიფოს მხრიდან, არასამთავრობო სექტორი დიდი ძალისხმევის მიუხედავად მიუღწეველია. ამიტომ ქალები რომ მეტად უკვე წარმოდგენილნი, დარწმუნებული ვარო, ჩვენ ამხელა ძალისხმევა არ დაგჭირდებოდა. აქამდე უფრო სრულყოფილი და ეფექტურად გავახორციელებით იმას, რაც საჭიროა. აი ეს არის, არ არის შეურაცხყოფილად დავაყენე საქმეო და მაგრამ მამაკაცები უფრო ნაკლები მგრძნობელობით უდგებიან აი ასეთ პრობლემებს. რასაც ხალი უფრო მეტად ხდება და იქ. ეხლა გამომადგენელი უფრო მეტად ხისები არიან. ხალი მოსვლა პოლიტიკაში გამოიწვევს ჩემი აზრით, რომ გონი არ ამარდო ჩემი აზრით, ამ პოლიტიკის უფრო ჰუმანიზაცია. ესე ამ პრობლემებში ხო? Ხო, არა სერიოზული საკითხია, ჯერ კიდე ოჯახი ძალადობა მამაკაცთა უმრავლესობისთვის. ნამდვილადაცია. ეს არის არასერიოზული, არ აღიქვამენ როგორც პრობლემა. ეხლა რეკონოზე გავა, კიდე ციკლო, ხალხი ჩვენ რო კაცა. ამაზეც ისაა უბრალოდ. Alo. Alo. ესეში ხარ? ბატონო დავით, მოგესალმებით. ძალიან სიმპათიურად გამოიყურებით ამბენი ხალხს. ზუსტად აი ბატონო ფიქრობ. სიმპათიურად მომწონ ხალბატონებს. ასე კუთხებით დიდი სიყვარული წინა მე ვეწარმოთ ხალბატონ რუსუდან კერვალიშვილთან. ვიცამ არსებობს გენდერული საფრთხე და თურმე ამ საფრთხეს ხალბატონ რუსუდან კერვალიშვილის ხელმძღვანელობ თავისთავად თავშივე ძალიან დიდი ოპტიმიზმითა და იმედით საფუძვლად გვაძლევს. Sobre tanto un caso no rusan. Ori concreto li se tifama. Sanchez de Chileba concreto la. Sí. ხელანდელ საქართველოსი რამდენად ხშირად აწყდებით ხალხებზე ძალადობისა და ხალხთა უფლებების დარღვევის ფაქტებს და რა საკანონმდებლო ბაზა, რა ბერკეტები გააჩნიათ გენდერულ საბჭოს მათი პრობლემების მოსაგვარებლად და მეორე შეკითხვა აქვს, შეიძლება წინა კვირაში ხორი საინფორმაციო საშუალებები აშუქებდეს თქვენს ვიზიტს ჟენევაში, სწორედ ამ თემაზე და და თუ შეიძლება აი ამ ვიზიტზე ერთი ორი სიტყვა გვიხარით, რა იყო ეს, რა მიზანი ჰქონდა ამ ვიზიტსა, თქვენ რა იმეს ამყარებთ ამ ვიზიტზე? შეიძლება მაგა ფანტაზია შეგეთხესით მოჩერე რეკლამაზე და ხალხისთვის რომ შეგო მოგაეცეს ფასზე ძალიან ხო რეკლამა ჩვენთან სადო გუგული აღდება აი რა ისოდა შეიძლება ის ფასები მოვიცხენე მაფასვენია ეს საქართველოსი აი სტანდარტი ხოლმე 20-25% მინიმუმ მაინც უნდა იყოს პარლამენტში წარმოდგენილი ევროპაში. ჩვენთან სამი ის არის დეპუტატი, ასეთი მინისტრი აქვს, ხალხოვანი გუგულის და ნაგებობის და ორი მესამედი ფინეთს წარმოვის არის ქალები და აბა. ფილონეთი ევროპა ეგენის სკანდინავიის სტანდარტი, კარგი ცხოვრების და ნორვეგიის. მე პოტირებს ნორვეგიის უფლებებზე გაკო ჩვენი ჩვენ კი ვიცავთ და ვცდილობთ, მაგრამ ეს არის საზოგადოების გარკვეული განათლების ზონას ჭირდება, ამას ჩეგრების ზონას ჭირდება, ამას პროპაგანდას ჭირდება, ამას უძნებას ჭირდება ქალების მეტი აქტიურობაც ინდეს პოლიტიკაში მოსვლისთვის. ეს აუცილებელი რაღაცაა სპეციალურის იმიტომ რომ ეგი ქალესაც ახდებით, მე ძალიან ბევრი კარგი ხარი ვიცი, მაგრამ ამოსის პოლიტიკაში არ მინდა, იჭკვიანი განაცხადი ხარ, პოლიტიკაში არ მინდა, პოლიტიკა სუფთა საქმე არა. ისეთ რა, აი სუფთა არ არის, იმიტომ რომ ქალები არიან ბევრი. შვიდ ნოემბერს წერი მონამორჩელია ოპერატორის 60-მანაზრიყავი რუსთაველი არ იან ესეი როგორც რიგი კონტრაქტი და გადაწყვეტილების მიღების სწორი. ის სწორია, იმას
იმ ხომარიან კიდევაც სრულიად აქვს რომ მოვიდეს პოლიტიკაში, მაგრამ გარკული ბარკეტები ხდება. ხო, მასზე წინ აყენებენ თუნდაც მამაკაც. რამდენია? ორ ადამიანს ხალხსა კაცო უნდა პოლიტიკაში იმპაქტ ორჯერ მეტი უნდა. ენერგიის დაკავება დამტკიცება, რომ იცით რა, მე არ ვარ ცუდი, მეც კარგი ვარ და მე ღირსი ვარ, რომ მოვიდე პოლიტიკაში. ამაზე მიდის ლაპარაკი. არ არის აუცილებლად ყველა პოლიტიკაში წავიდე, ეს არ არის მოთხოვნა. მაგრამ იმ ქვეყნებშიდაც, რომელსაც ჩვენ ახლა საუბრობთ, ეს არის ევროპის ქვეყნები, იქაც არ არის, რომ თქვა ჩვენ გენდერული თანასწორობა ისე დაცული, რომ ის იყოს ჰარმონიული საზოგადოება, ამას არ განსაზღვრავს ეკონომიკური მდგომარეობა, არ განსაზღვრავს საზოგადოების დონე, ეს არის გაცილებით უფრო რთული პრობლემა, რომელიც არის მასკულინიზაცია ზოგადად მთელ მსოფლიოში, თავისთავად პატრიარქალური წყობა, ამას სჭირდება ძალიან დიდი დრო, მაგრამ საქართველო რადგანაც არის თავისი მენტალიტეტით ძალიან მოწინავე ქვეყანა და ერთადერთი ქვეყანა მთელ მსოფლიოში, რომელმაც წმენა ხალით მიიღო, მეტი არ არსებობს ანალოგია, რომელმაც წმენა ხალით მიიღო, ამიტომ შესაძლებელია, რომ საქართველოში დიდი დაბრკოლებების გარეშე მოხდეს სწორედ იმ კანონმდებლობის მიღება, რაც ძალიან გააძვირებს და დღეს მეც მინდა გითხრათ და აი ვაღიარო ჩემი გაოცება და ბედნიერება, რომ იმდენი ქალბატონი მუშაობს და მამაკაცი მასთან ერთად ხალხთა უფლებების დასაცავად ამ კანონმდებლობაზე, რომელიც აი ამ 16 დღეში მივიღეთ უყოლა ჩვენ ინფორმაცია, რომ მე შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან განვითარებულ ევროპულ ქვეყნებს შეშურდებათ, რა საკუთრებული საერთაშორისო ორგანიზაციების განსაკუთრებულად გაეროს დახმარებით. და აი სწორედ იმ კითხვაზე მინდა უკეთო მაყარმა, რომელიც შემოვიდა მაყურებლისგან, ეს იყო დაკავშირებული რაკა საკანონმდებლობაზე. გვაქვს ჩვენ გვაქვს 2006 წელს 25 დეკემბერს მიღებული კანონი ოჯახური ძალადობის წინააღმდეგ, ჩვენ გვაქვს ესე იგი გენდერული თანასწორობის კონცეფცია და ჩვენ გვაქვს ტრაფიკინგის წინააღმდეგ და ტრაფიკინგი მოგესწენება ტრაფიკინგი მუშაობს. ეს ძალიან ძალიან სერიოზულად დაგვიჩნიეს ხელი თავის როზე უცხოები და იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით თითქმის იმ დონეზე რომ აი ძალიან სიფეკლებში ხო და ამიტომ ძალიან ინტენსიურად დაიწყო და ხა პირველ კალათაზეა მოსახლეობა ჩვენ რომ არის პირველი ეტაპი მართლა ზუსტად ეტაპის ჩვენ პონიცით მაგრამ ფაქტის საფეზე ახლა კოლომინისტი ხარ მოგვიწესს ესე თუ თქვენ არ გააქტიურდეთ ახონში დაგან არაფერს. ანუ ჩვენ უფლება გვაქვს, ჩვენ გითხოვთ გამოწვევის გამოყენება. რაღაცნაირად სახელმწიფომ შეგვიკონათ. პირობები კი არა, არ შეგვიშალოთ ამ ასე ვთქვა ამ პოლიტიკა ჩვენ მეტალობაშია ხალხო. არის. აი, ამ უნდა პოლიტიკა. მართალია ფიზიკური ძალადობა საქართველოში ხალხის მათ შეიძლება ისეთი არ არის, ვთქვა, ცენდეს და რამე, მაგრამ ძალიან ბევრია ფსიქოლოგიური ძალადობა. ბევრია სტრუქტურული ძალადობა და ეკონომიური ძალადობა. აი ნახეთ ახლა, რომელიც კიდე გინდათ ეკონომიურად დავიწყოთ, ხო? აი რამდენია ჩვენთან ხალი, რომელსაც ბიზნესში წარმოქმნის. ისე დასახსნით, ხო? რატო ანდა ესე იგი ცოტა ხალხს აქვს ეკონომიური განათლება, ცოტა ხალხს აქვს ნიჭი და უნარი და ბიზნეს წარმატება მიაღწიოს. არა, იმიტომ რომ აქ ბევრი რაღაცები არის, პირველ რიგში ის არის, რომ თვითონ ბიზნესი არ არის ჩვენთან. აი ნამდვილად მარტო ბიზნესის კანონმდებლობები აღებული და ხალხს მეხი, ხალხს პლანური რაღაცეები, ხალხს ასეთი რამები არ ეხება, ამიტომ მას უჭირს ცოტა მგრულ ბიზნესში დამკვიდრება. სწორედ მე თავის როზე როცა იყო პოტენციალი ლაპარაკი მახსოვს ჩვენ ამერიკის ასოციაცია, ამერიკის პროგრამის ასოციაცია ხო და ჟურნალისტი და ეს კონგრესი, აი კოტირების წინააღმდეგ ვიყავი და ვამბობდი რომ ეკონომიკა რო განვითარდება, ხალი რო მოვა ეკონომიკაში, ხალხს ერთმა თავის ბიზნესი, მას გაუჩნდება სურვილი დაიცვას თავის ბიზნესი საკანონმდებლო დონეზე. არა ლობირებით, არამედ კანონები იყოს ისეთი, რომელიც ხელს შეუწყობს მის ბიზნესის წარმატებას და ხალები მოვლენ ბევრი პოლიტიკაში. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში ასე ის ფარა თუ რაღაცა ვერ გახორციელდა და სხვათა შორის მივიწყოდი რომ 2004 წელს ჩვენ კი ვამბობთ ასე ის, მაგრამ 2004 წელს პარლამენტი უფრო დემოკრატიულ კალღაზე იყო მოსული სხვათა შორის. ქალებიც მეტი იყო და აი ზუსტად იმან განაპირობა რომ ასე ვქვათ ღიაობა იყო მეტი და მივიღეთ ჩვენ რაღაც გარკვეული კანონები და ამას აქვს მნიშვნელობა მერე და ხო მერე და მერე მართლა ყველაზე კარგი ვარიანტი იყო 26 ხალი იყო და სხვა და სხვათა შორის ერთი რამე